შენ შვილს შენით მიხარია გაღვიძება შენით მიხარია სიცოცხლე შენით სიყვარული შემიძლია ფიქრშიც გეფერები იცოდე გულში გაიშალე ყვავილივით გოჯიც არ დაუთმე არავის ისე ამოავსე სიმარტოვე მინდა ასე მყავდე მარადის იმედის მარცვალი გამიღვივდი უდამ იყვავილე ჩემო მე კი წყალს დაგისხავ პეშვებით მყარი რომ გაგიხდეს ღერო უფალთან სათხოვარი შენით მაქვს სხვისით ვერ შევაწუხებ გესმის სხვის თვალში პატარა არსება ხარ ყველა და ყველაფერი ჩემთვის შენით ძლიერი ვარ უსაშველოდ შენით მზესაცვდები ცამდე იცი ვერაფერი შემაჩერებ შენ რომ ბედნიერი მყავდე ვერ შევძლებ ამ გზნობის გადმოცემას იმდენად იდუმალი ფერები აქვს სუნთქვა ხარ ცხოვრების ბედისწერა მე შენთვის ლოდინით შემძლებია შენამდე რა იყო არაფერი დღეს ჩემს ღიმილში ხარ ჩაქარგული მე ბედნიერებიც ის იქითაც ცამდე ფერებაში ჩაკარგული გულს მატკენს შენ თუ რამე გეტკინება სულში ყინულივით ავცრემდები წვიმად გადამაქცევ შენ თუ მატკენ და მხოლოდ მაშინ დაუბერდები.